გვაქვს ძალიან კარგი ურთიერთობები პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილთან, მაგრამ გაცილებით მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნების ურთიერთობა. Და როგორიც უნდა იყოს შედეგი, ვიქნებით ქართველი ხალხის გვერდით, აცხადებენ ამერიკელი სენატორები. ჟურნალისტის კითხვას მოახერხა თუ არა ივანიშვილმა მაკეინთან შეხვედრის შემდეგ მისი და სააკაშვილის მეგობრობის ჩაშლა, სენატორმა ლინდსი გრემმა უპასუხა, რომ მაკეინს მეგობრები არ ყავს. Senatorii vor chedaven cuvintis 80 de წლებში დაბრუნების საფრთხეს. Samagierot chedaven rom opoziției liderების განწყობა კვეთრად პროდასალურია. Თავარ კითხვას გადაცემის პირველ ნაწილში Tina Khidashali უპასუხებს. Გადაცემის მეორე ნაწილში Iago Kachkachishvili წინა საარჩევნო კვლევებზე და ბოლოს კახა კახიშვილი ქართველი ემიგრანტების არჩევნებში მონაწილეობის შესახებ. Თავარ კითხვას Tina Khidashali უპასუხებს საღამოშთობის საქალბატონ Tina. მოგესალმებით, მივასალმებით თქვენს მაყურებელს. Ვშიშობ რომ შეიძლება ხანგრძლივი დავა იყოს არჩევნების შედეგებთან დაკავშირებით. Ჩვენ გვინდა რომ ქვეყანაში სამართლიანი არჩევნები ჩატარდეს და ის პარტიები რომლებიც არჩევნებში ვერ გაიმარჯვებენ მიღებულ შედეგებს დაეთანხმონ. Ეს განცხადება გააკეთა დღეს სენატორმა ჯონ მაკეინმა. თქვენი აზრით რას ნიშნავს ესეთი განაცხადი სენატორის მხრიდან? საერთოდ მთლიანად ვიზიტი მთელი ეს ბოლო ორი დღე და ის რაც ხდება საქართველოს შესახებ გარეთ უცხოელი სტუმრების განცხადებებში არის ძალიან კარგი ნიშანი და ძალიან კარგი ნათელი დადასტურება იმისი, რასაც ჩვენ თვეების განმავლობაში ვამბობდით, რასაც პირდებით ჩვენ მოსახლეობას, რასაც მე პირადად ყოველ დღე დღეში რამოდენიმეჯერ მოსახლეობასთან შეხვედრებზე ლაპარაკობ, იმიტომ რომ ერთადერთი შეკითხვა, რომელსაც გვისვავს ჩვენ საქართველოს მოსახლეობა, ადამიანები, რომელსაც ჩვენ ხვდებით, გარდა იმისა, რომ საუბრობენ საკუთარ გაჭირვებაზე, საკუთარ პრობლემებზე, მთავარი კითხვა, რომელიც მათ აქვთ, ის არის, რომ ჩვენ კი მოვალთ არჩევნებზე, მაგრამ მერე რა მოხდება. Da, აი ამ კითხვაზე პასუხი გასცა ამ ვიზიტებმა. Კიდევ რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტია დაგეგმილი არჩევნებამდე საქართველოში. დარწმუნებული ვარ, ისინიც ამ ტონალობაში და იგივე განწყობის იქნება. Როდესაც საქართველოს ხელისუფლება სრულიად ნათლად და ცალსახად ერთ მნიშვნელოვნად ეუბნებიან, უკვე არა ისე როგორც ადრე უბრალოდ რომ აუცილებელია და საჭიროა დემოკრატიული არჩევნების ჩატარება, არა, პასუხისმგებლობაზე მიუთითებენ. საუბრობენ იმაზე, რომ აუცილებელია ისწავლონ პოლიტიკურმა ძალებმა მარცხის აღიარება და არ ჭირდება ამაზე მითითება ოპოზიციას, იმიტომ რომ ნუ არც ხდებოდა ეს ოპოზიცია და არც არაფერი არ ხდებოდა ხო საქართველოში. აქ საუბარი არის, რა თქმა უნდა, იმ ძალაზე, რომელსაც აქვს ამ წუთას ძალაუფლებაზე მონოპოლია და შესაბამისად ეს მონოპოლია ძალაუფლებაზე შეუძლია ნებისმიერი მიმართულებით, მათ შორის ქვეყნისთვის ძალიან მძიმე შედეგების მატარებელი მიმართულებით გამოიყენოს. ზუსტად ამიტომ მუდმივად კეთდება განცხადებები მშვიდობაზე, რომელიც უნდა უზრუნველყოფილი და შენარჩუნებული იყოს ამ არჩევნების შედეგად. ამიტომ კეთდება მუდმივად განცხადებები იმის შესახებ, რომ ხელისუფლებამ საკისრია პასუხისმგებლობა. Არჩევნები ეს არ არის მხოლოდ არჩევნების დღე და ეს არის წინასაარჩევნო გარემო და წინასაარჩევნო გარემოს დროს, ნუ ყველაზე მაქსიმუმი რაც ჩვენ მომიცმინეთ, ის იყო რომ ლენინიზმის ნიშნები აქვს ქვეყანაში. თუმცა ქალბატონი, დღეს ჩვენ საუბრობთ გამორჩეულ ფიგურებზე. აბსოლუტურად. რომლებიც ღიად მიიჩნეოდნენ პრეზიდენტ სააკაშვილის მხარდამჭერებად და დღეს იმ კითხვასთან დაკავშირებით, თუ როგორ დამთავრდა ივანიშვილის და მაკენის შეხვედრა, ბიზნევანშუმა სწორედ მთავარ კითხვაში გააკეთა განცხადება იმ შესახებ, რომ მას დიდი იმედი ჰქონდა, რომ შეხვდებოდა სენატორ მაკენის და რომ დაარწმუნებდა თავის სიმართლეში. ამ კითხვაზე პასუხი სენატორების იყო, რომ მაკენის მეგობრები არ ჰყავს. რას ნიშნავს ეს გზავნილი? Კიდევ ერთ რამეზე მინდა ხაზი გაუსვავით, რომ გამცემთ პასუხს. მე მგონი, მე თუ სწორად მახსოვს, ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც კოალიციის ლიდერები ასეთ წარმომადგენლობით დელეგაცია შეხვდნენ ინდივიდუალურ რეჟიმში და არა სხვა პარტიების ლიდერებთან ერთად, მიუხედავად იმისა, რომ ამის მცდელობები იყო ადრეც. Da, შეხვდნენ სწორედ იმ სენატორებს, რომლებიც მიიჩნევიან სახელისუფლებო ძალის მხარდამჭერებად. კი, მართალი ბრძანდებით. მე საერთოდ როდესაც პირველად ჩვენ გავიგეთ ეს რამდენი ხნის წინ იყო, რომ სენატორი მაკეინი მოდიოდა საქართველოში, პირველი რეაქცია ჩემი პირადად იყო ის, რომ ის ჩამოდის მიშა სააკაშვილისთვის თითის დასაქმნელად. ასეც გავრცელდა ეს ინფორმაცია ოფიციალურად საინფორმაციო თითის დასაქმნელად ჩამოდიოდა რომ არა რომ მიხეილ სააკაშვილის მხარდასაჭერად ჩამოდის. არა, მე პირიქით, სწორედ რომ პირიქით ვამბობ,
იმიტომ რომ სრულად ნათელი იყო, აბსოლუტურად ნათელია იმ ვითარებაში, რომელიც ქვეყანაში შეიქმნა. Კიდევ ერთხელ ვამბობ, როდესაც თავის ადამიანურობლო მისია არჩევნებამდე ერთი თვით ადრე ესეთი რამე არასოდეს არ მომხდარა საქართველოში. არ არსებობს არც ერთი ადამიანი, რომელიც მიგვითითებს, როდის მოხდა ესეთი რამ საქართველოში. მიხედავთ იმისა, რომ უმძიმესი არჩევნები გვაქვს უამრავი გადატანილი. ბოლოს და ბოლოს 2000 წლის საპრეზიდენტო არჩევნები ჰქონდა, როცა არჩევნები საერთოდ არ შედგა ხო. Arasodes, არჩევნებამდე ერთი თვით ადრე თავარ სადამკვირვებლო მისიის ხელმძღვანელს არ უთქვამს ის, რაც თქვა ეუთო საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტმა საქართველოსში ყოფნის დროს. მიზეზი, ჩემის აზრით და ჩემი ვარაუდით ბუნებრივია, ასევე იმ ინფორმაციის შესაბამისად, რომელიც მე მაქვს, სენატორების ვიზიტი საქართველოში იყო სწორედ გაფრთხილება, კაცრი გაფრთხილება მეგობრისგან. მე ძალიან ბევრჯერ მითქვამს ბევრ ეთერში, თქვენთანაც რამდენჯერმე მითქვამს, რომ დღეს მიხელ სააკაშვილს ძალიან ცოტა ვინმე სიესმის და ამას ხედავს ყველა, მარტო მე და თქვენა საქართველოს მოსახლეობა კი არა, ყველა მთელი მსოფლიო ხედავს, რომ მას უბრალოდ აღარ ესმის. არავისი არ ესმის, იმდენად არის საკუთარი ძალაუფლების დაკარგვის შეშით მოცული, რომ ძალიან უჭირს რაციონალურად გასცეს პასუხები კითხვებზე, რაციონალურად დაგეგმოს, რაციონალურად იაზრონოს, რაციონალურ შედეგებამდე მივიდეს. ამიტომ ამიტომ ყველას გაცნობიერებული აქვს, რომ ძალიან ცოტა არის პატარა იმ ადამიანების წრეც, რომელსაც ის მოუსმენს. ჯონ მაკეინი როდესაც ჩდება სცენაზე, მართალი ბრძანდებით, მეც ვადასტურებ, მისი მთავარი და შესაძლოა ერთადერთი მეგობარი საერთაშორისო ასპარეზზე ეს იმას გვაფიქრებინებს, მე პირადად იმას მაფიქრებინებს, ჩემი მეგობარი ბეიკერი რომ ჩამოვიდა თავის დროზე ედვარდ შევარდნაძესთან. ანუ პარალელს ავლებთ ბეიკერს. აბსოლუტურად და კიდევ ერთხელ ამბობ, მე არ ვიცი მიხელ სააკაშვილთან საუბრის დროს მან რა ზეილაპარაკა, მაგრამ აბსოლუტურად პრაქტიკულად გამოვრიცხავ, რომ ჯონ მაკენის საუბარი რაიმე სხვაზე ყოფილიყო გარდა მომავალ საპარლამენტო არჩევნებისა, საფრთხეებისა, რომლის წინაშეც ქვეყანა შეიძლება აღმოჩნდეს და იმ უგუნური მოქმედებებისა, სხვა სიტყვა რომ არ ვიხმაროთ, რასაც ყოველდღიურად ნაციონალური მოძრაობა თავად მიხელ სააკაშვილი და სახელისუფლებო გუნდი ახორციელებს ქართული 20-ის და საქართველოს მოსახლეობის განსხვავებულად განწყობილი, განსხვავებულ პოლიტიკურ აზრზე მყოფი საქართველოს მოსახლეობის წინააღმდეგ. თუ იცით დეტალები კოალიციის ლიდერების და სენატორთა დელეგაციის შეხვედრის, რადგან კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეს იყო პირველი ამ ფორმატის შეხვედრა. მართალია, შეხვედრის შემდეგ ინფორმაცია გაგვაცნო კოალიციის ლიდერმაც და სენატორებმაც ისაუბრეს შეხვედრის დეტალებზე, მაგრამ თუ იცით რაიმე განსხვავებული გარდა იმისა, რაც ჩვენ მოვისმინეთ უკვე. ხო, მე ვიცი პრინციპში, ვიცი შეხვედრაზე რაზე იყო საუბარი, თუმცა მთავარი ხაზი რა იყო? მთავარი ხაზი ის იყო, რაც ჩვენ საჯარო გამოსვლებში მოვისმინეთ. მთავარი ის იყო, რომ თუ კი ვინმეს რაიმე კითხვები კიდევ ჰქონდა დარჩენილი, გნებავთ კოალიციის ლიდერთან, გნებავთ მთლიანად კოალიციასთან, მის სტრატეგიულ ხედვებთან, ამოცანებთან, ამ კითხვებზე სრულიად პირდაპირ ძალიან ღია ფორმატში ძალიან გულწრფელი საუბარი შედგა. ირის შემდეგაც სენატორმა მაკეინმა, როგორც ყველა მოვისმინეთ, გააკეთა კიდევაც განცხადება, რომ ის მიდის იმედით საქართველოდან, რომ ოპოზიციური ძალები პროდასავლური ორიენტაციის არიან, მას აღარ უხსენებია ის, რაზეც ერთხელ გადაცემაში მოვისმინეთ ჩვენ და პირიქით მან თქვა, რომ ის დარწმუნდა დღეს საბოლოოდ, რომ არავითარ რუსეთის კავშირზე და ქართული ოცნება პუტინის ძალაა და ასე შემდეგ საუბარი არ შეიძლება იყოს. მისი განცხადება იყო ძალიან კაფიო და ნათელი, თუმცა მინდა გითხრათ, რომ შეხვედრის დროს მისი მხრიდან მაინც და მაინც ახლა განსაკუთრებულად ბევრი კითხვები ამ მიმართულებით არ ყოფილა. უბრალოდ ჩვენ მომხარემ ჩათვალა, ქართულ ოცნებამ თავად ჩათვალა, რომ საჭირო იყო რამოდენიმე განმარტების მიცემა გამომდინარე სენატორის წინა განცხადებებიდან, რომელიც ჩვენ და მთელ საქართველოს მოსმენილი გვქონდა. იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ამ შეხვედრის ტონალობიდან გამომდინარე მას უკვე აღარ ჰქონდა ამ ტიპის კითხვები და უკვე ეს თემა აღარ იყო მის საკუთრებაში. თუმცა ვიდრე კოალიციის ლიდერებთან შეხვედრაზე წავიდოდნენ სენატორები, მათ ჰქონდათ საქმიანი ლანჩი უშიშროების საბჭოს მდივანთან და ამ ლანჩს ხელისუფლების სხვა წარმომადგენელი, რამდენიმე წარმომადგენელიც ესწრებოდა. თქვენი აზრით, რა შეიძლება ყოფილიყო გიგა ბოკერიას მთავარი სათქმელი სენატორებისთვის? ეს ძალიან ნორმალური. თუ კი თქვენ ამბობთ, რომ ამ ვიზიტის მთავარი მიზანი იყო თითის დაქნევა მიხელ სააკაშვილისთვის და მის ხელისუფლებისთვის და არა მხარდაჭერა. ეს ძალიან ნორმალური და ჩვეულებრივი ამბავია, არც სენატორ მაკეის და არც არავის არ უთქვამს, რომ საქართველოს ხელისუფლებას აღარ ელაპარაკება და იზოლირებული ყავს და რაღაცა არკინის ღობეში მოარტყა საქართველოს ხელისუფლება სტრუქტურებს. ხო, ამიტომ ეს ძალიან ნორმალური და ლოგიკურია, როდესაც პირველ შეხვედრას მართავენ უშიშროების საბჭოს მდივანთან. მითუმეტეს, და აი სწორედ ამით აქ არის პასუხი იმაზე, რაც მე წეღამ თქვი, რომ საუბრის მთავარი თემა არის არჩევნები და გიგა ბოკერია მოგიხსენებათ, არის იმ უწყებათა შორისი კომისიის თავმჯდომარე.
ვინაიდან ეს არის თავარი კონტექსტი, შესაბამისად თავარი თანამდებობის პირი, ვისანაც ყველა კითხვაზე, ვისაც ყველა კითხვა უნდა დაუსვან და უნდა მოისმინონ პასუხები, ყველა წუხილი უნდა გაანდონ და უნდა გაიგონ მიზეზები და ვისთან ერთადაც უნდა ეძებონ გამოსავალი, არის სწორედ მოწყებათა შორისი კომისიის ხელმძღვანელი. ამიტომ ჩემთვის ძალიან თუმცა წინასაარჩევნო ვითარებაზე, როგორც ასეთზე ქალბატონთინა სენატორებს შეფასება არ გაუკეთებიათ. Მე მესმის და ჩემის აზრით ესეც სრულიად ლოგიკური ახსნადი და მოსალოდნელი იყო, თუკი გავყვებით ლოგიკას იმის შესახებ, რომ მათი ამოცანა იყო პრევენცია გამძაფრებული და დამძიმებული საარჩევნო გარემოს პირობებში შემოძახება, ხმის მიწვდენა საკუთარი მეგობრისთვის, კიდევ ერთხელ იმის დადასტურება, რომ დიახ, ჩვენ გვაქვს მეგობრული ურთიერთობა მიხელ სააკაშვილთან, მაგრამ და შემდეგ ამასობაში იმავე პრესკონფერენციაზე რამოდენიმე წუთის ხოვობით უკვე სენატორ მაკეინის ძალიან ახლო პარტნიორის და სენატში ერთ-ერთი მთავარი პარტნიორის ლიცი გრამის მიერ გაკეთებული განცხადება იმის შესახებ, რომ სენატორ მაკეინს არ ყავს მეგობრები. ეს რა თქმა უნდა ხმიდაპირ მნიშვნელობით არ უნდა გავიგოთ, მაგრამ გასაგებია კონტექსტი და რა იგულისხმებოდა ხომ. ამიტომ თავისთავად არაფერი შემთხვევით არ იქნება ხოლმე ასეთ პრესკონფერენციებზე, ყველაფერს თავისი ფუნქცია, ადგილი და დანიშნულება აქვს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, მე იმედი მაქვს, რომ სენატორი მაკეინი ჩამოვიდა საქართველოში როგორც მიხელ სააკაშვილის მეგობარი, პარტნიორი იმის სათქმელად, რომ ის რაც ქვეყანაში დღეს ხდება, უნდა დამთავრდეს. ის რაც ქვეყანაში ხდება, საქართველოს, ამერიკის შეერთებული შტატების პარტნიორ, სტრატეგიულ პარტნიორ ქვეყანას მიიყვანს ძალიან ძიმე შედეგებამდე და არა მხოლოდ საქართველოს, შეიძლება ეს პრობლემური აღმოჩნდეს მთელი აი ამ ჩვენი სამეზობლოსთვის. ამიტომ მე გამოვრიცხავ ასე დროს, თუ ხარ პასუხისმგებლობიანი პოლიტიკოსი, რომ იმის შესახებ, რაც როგორც მეგობარმა ურჩიე მეორე ქვეყნის, მეგობარი ქვეყნის ლიდერს, შემდეგ გამოხვიდა და ამაზე პრესკონფერენციაზე ისაუბრო. ჩემის აზრით, სენატორი მაკეინი არის ბოლო რესურსი საერთაშორისო ასპარეზზე, რომელიც საქართველოს აქვს იმისათვის, რომ რაიმე გამოუსწორებელი ამბები არ მოხდეს ჩვენს ქვეყანაში და მძიმე შედეგებით არ დამთავრდეს ეს საარჩევნო პროცესი. საქართველოს პრეზიდენტთან საურთიერთოდ ამას გვაქვს. დიახ, რესურსი იმ კაცთან საურთიერთობოდ, რომელიც გასულია ურთიერთობების სფეროდან. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ეს იყო პირველად ასეთი ფორმატის შეხვედრა. დიახ. და ეს რაც იყო ასე ხაზგასმა მნიშვნელოვანი, ეს დაემთხვა ახალი ელჩის ჩამოსვლას საქართველოში. აქამდე ასეთ შეხვედრები მიუხედავად ქართული ოცნების სურვილისა არ თუ ვერ ხორციელდებოდა. თქვენ ალბათ ხართ საქმის კურსში იმ დეტალებისა, თუ როგორ მზადდებოდა ეს შეხვედრა. არის თუ არა ელჩის ცვლილება ფაქტორი, რომ ამ ფორმატის შეხვედრა როგორც იქნა შედგა? არა, მე ესე ნამდვილად არ ვიტყოდი, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ იყო მომენტები, როდესაც მე პირადად შესაძლო არ ვიზიარებდი ჯონბასის განცხადებებს, მე მის მოღვაწეობას საქართველოში ძალიან დადებითად ვაფასებ. მე ვფიქრობ, რომ ის ნამდვილად გამორჩეული ელჩი იყო ბოლო პერიოდის ელჩებს შორის, ვინც ჩვენს ქვეყანაში მოღვაწეობდა და ძალიან ბევრი რამით ჩვენი ქვეყანა მასთან დავალებული არის, ძალიან ბევრი განცხადება გაკეთა და ბევრი რამის პრევენცია მოახერხა ჯონბასმა. ამიტომ მე ნამდვილად არ ვაპირებ იმის გამო, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ შეიძლება რამოდენიმე კონკრეტულ განცხადებაში მას არ ვეთანხმებოდე, რაღაცა ხესტი დრამატიზება მოახდინო მისი მოღვაწეობის. ეს უფრო ჯონ მაკეინის დამსახურებაა, მისი პირადი ინიციატივა, თანხმობა, მისი პირადი სურვილი იყო, რომ ასეთი შეხვედრა ასეთი ფორმატით მომხდარიყო. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ის ბევრი რამე მოხდა ამ ვიზიტის დაგეგმის პროცესში და შემდეგ უკვე იმ განცხადებებიდან გამომდინარე, რომელიც დღეს გაკეთდა, რაც სრული რწმენით გვაფიქრებინებს, აბსოლუტური სიზუსტით შეგვიძლია ვივარაუდოთ, რა იყო მთავარი მიზანი მისი საქართველოში ჩამოსვლის. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არ იყო მოწინააღმდეგის და დაპირისპირებული მხარის მიერ საქართველოს პრეზიდენტის მეწაღა თითის დაქნევა, ცოტა უხეში სიტყვა გამომივიდა, თითის დაქნევა არა ამ გაგებით, არამედ მეგობრის ჩამოსვლა საქართველოში, რომელსაც შეუძლია ღიად, გულწრფელად და სრულიად პირდაპირ უთხრას მიხელ სააკაშვილს, ის თუ რა განწყობაა გარეთ, რას ფიქრობენ ქართული დემოკრატიის შუქურობის შესახებ ამერიკის შეერთებულ შტატებში და არა მხოლოდ იქ, არამედ მათ შორის ევროპაშიც, და სად შეიძლება იყოს გამოსავალი. ანუ გამომდინარე თქვენი ლოგიკიდან, როდესაც მაკეინმა თქვა, რომ ის პარტიები, რომლებიც არჩევნებში ვერ გაიმარჯვებენ, მიღებულ შედეგს დაეთანხმონ, ჩვენ ეს გვინდაო,
თქვენ ფიქრობთ რომ მართლ პარტიას გულისხმობდა? აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ ამაში, თუმცა ხართულია ხუის აზრებში ესეთი დარწმუნებული იყო, მაგრამ ამაში იმიტომ ვარ დარწმუნებული, რაც შემდეგ თქვა, როდესაც საუბრობდა იმაზე, რომ ემაშფოთებს ის, რომ შესაძლოა არჩევნების შედეგები უკვე არჩევნების შემდეგ გახდეს სერიოზული. დავა იყოს არჩევნების შედეგებთან დაკავშირებით ხანგრძლივი. ხანგრძლივი დავისაგან. რა აძლევს ამის გაკეთები, ასეთი განცხადების გაკეთება? Nu, ვფიქრობ, ყველაფერი ის, რაც საქართველოში ხდება ბოლო თვეების განმავლობაში, ბოლო 11 თვის განმავლობაში, ჩვენ ცხოვრობთ ქვეყანაში, სადაც აი ამ 11 თვეში თავი მოიყარა ყველაფერმა, ყველა დანაშაულმა, ყველა უზნეობამ, ყველა სრულმა სიყალბემ, სისასტიკემ, ტყუილმა, რაც 8 წლის განმავლობაში ნახეთ ჩვენ სააკაშვილის მართლობის დროს. აი რაც 8 წლის განმავლობაში ფრაგმენტულად ხდებოდა ხოლმე, ბოლო 11 თვის განმავლობაში ყველაფერი ერთად მოხდა. და შეგვიძლია ეს ქრონოლოგია რაღაც ჯაჭვებით ავაწყოთ და თავიდან ბოლომდე გავიაროთ, ხო? მეხუთე დღით დაწყებული, როდესაც მოქალაქეობის ჩამორთმევა მოხდა და იქიდან მოყოლებული მე-11 დღე დაპატიმრებები, მე-12 დღე დაცვისთვის იარაღის ჩამორთმევა, ვერტფრენისთვის ლიცენზიის ჩამორთმევა. ეს პატარ-პატარა ამბებით ივსება, ხო, დიდი ისტორია. თუმცა როცა ასეთ განცხადებას აკეთებენ, ხალბატონო, ოპოზიციისგან არაფერს არ ითხოვენ, რადგან იგივე ევროკავშირის განცხადებას გავხსენებ რამდენიმე დღისიანდელ, სადაც პირდაპირ არის საუბარი პასუხისმგებლობის თანაბრად გადანაწილებაზე. რა თქმა უნდა, არათუ ითხოვენ, არამედ მოითხოვენ ჩვენგან პასუხისმგებლობის აღება. Da, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. Არც ერთ ქვეყანაში დედამიწის ზურგზე ოპოზიციას არ ეკისრება პასუხისმგებლობა წინა საარჩევნო ვითარებაზე. თუკი გარდა იმ შემთხვევისა, ვინმე კონკრეტულ სისხლის სამართლის დანაშაულს არ ჩადის. იმიტომ რომ ოპოზიცია ვერ გააფუჭებს საარჩევნო გარემოს, ოპოზიციას არ აქვს ხელში манипуляციების საშუალებები. ჩვენ ხო არ ვცხოვრობთ ისეთ ქვეყანაში, სადაც ოპოზიცია და ხელისუფლება პირობითი ცნებებია და სადაც ძალაუფლება თანაბრად გაყოფილია და ოპოზიციას ვთქვათ ხუთი მინისტრი ყავს და ხელისუფლებას შვიდი და იმიტომ რომ იმას 12 ყავს, ამიტომ ის ითვლება ხელისუფლება და ვიღაც ოპოზიცია. ჩვენ ვცხოვრობთ ქვეყანაში, სადაც არის ერთი დიადი კომუნისტური პარტიის ტიპის პოლიტიკური ძალა, რომელსაც წორება აქვს ბელადზე და მერე არის ოპოზიციური ძალები, რომლებიც არც არ არიან წარმოდგენილი. არც პარლამენტში, არც მთავრობაში ბუნებრივია, ადგილობრივ დონეზეც კი არ დაუშვა მიხეილ სააკაშვილმა ის, რომ ოპოზიციურ ძალებს გაემარჯვათ 2 წლის წინ არჩევნებზე, სადმე რომელიმე პატარ-პატარა კონძულები მომხდარიყო. ამიტომ ასეთი ტიპის ქვეყნებში არავინ არ ლაპარაკობს ოპოზიციის პასუხისმგებლობას. ერთადერთი შემთხვევა, როდესაც ოპოზიციას აკისრებენ პასუხისმგებლობას ასეთ დროს, ასეთ ვითარებაში, ასეთ ქვეყანაში, არის მაშინ, როდესაც ყველა ხედავს, რომ სინამდვილეში ის, ვისაც დღეს ქვია ოპოზიციური პარტია, ის არის ეფექტური თვალსაზრისით ხელისუფლება. ის არის დღის წესრიგის დამდგენი, ის არის პოლიტიკური ძალა, რომელზეც აქვს მოლოდინი, იმედი და შეგვიძლია პირდაპირ ვთქვათ, სწორება ხალხს, ვისაც უყურებს მოსახლეობის უმრავლესობა. დღეს ოცნების ლიდერებთან საუბარი. რა თქმა უნდა, და ეს ყველა შეხვედრაზე ხდება. ყველა შეხვედრაზე ჩვენთან საუბრობენ. მაგრამ ეს იყო გამორჩეული, ეს იყვნენ გამორჩეული ფიგურები. ხო, რა თქმა უნდა, ოღონდ ყველა შეხვედრაზე ჩვენთან საუბრობენ, ისეთ როგორ კონტექსტში, მე ხანდახან მოვხვდი ერთ-ერთ შეხვედრაზე, საკმაოდ მაღალი თანამდებობის პირთან, უცბად ისეთი გულწრფელი ის ჰქონდა, რომ ეხა ისე გულაპარაკების მეთქი თითქოს თქვენს წინ მინისტრები და მთავრობის კაბინეტის სრული შემადგენლობის ხო და გაეცინათ. ეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან ხშირად ხდება, ძალიან ბევრი შეხვედრის დროს ხდება, რომ უცებ ესეთი განსაგი ჩდება, რომ ისე იცით რა არის და მე მესმის ამის, ჩემთვის ეს არის აბსოლუტურად გასაგები, იმიტომ რომ როდესაც ყავს ხელისუფალი პირველი პირი ქვეყნის, რომელიც 11 თვის მანძილზე ერთადერთი რამით არის დაკავებული, რომ შუღლი გააღვიოს საზოგადოებაში, რომ მოსახლეობა ერთმანეთთან დააპირისპიროს. როდესაც 11 თვის მანძილზე უსმენ კაცს, წყობიდან გამოსულ ადამიანს, რომელიც მუდმივად ყვირის, ილანძღება, ჩხუბობს, საზოგადოებას ყობს ვამპირებად, არავამპირებად, ეს თვალხილულია ყველასთვის. ეს თვალხილულია, ეს შეუძლებელია შენ თუ აკვირდები საქართველოსში პოლიტიკურ პროცესს, შენ თუ დაინტერესებული ხარ დემოკრატიის განვითარებით, სამართლიანი არჩევნებით, შეუძლებელია არ იცოდე, რომ ერთის მხრივ არის აი ესეთი კაცი, რომელიც მუმიებზე, ვამპირებზე, წარსულის ლანდებზე, წარსულის გადმონაშთების ტერმინებით ლაპარაკობს საკუთარ მოსახლეობაზე. ის ხო საქართველოს პრეზიდენტია? თუმცა დღეს ხაზგასმული იყო, რომ სენატორებმა ვერ დაინახეს ვერც ერთი არჩევანის შემთხვევაში წარსულში დაბრუნების საფრთხე. ხო, რა თქმა უნდა. და ამასობაში მეორე მხარეს არის ადამიანი, რომელიც 11 თვეა. ეს იყო პრეზიდენტის მთავარი მესეჯის უარყოფა თქვენი აზრით, რომელსაც ის ოპოზიციის საწინააღმდეგოდ იყენებს. მისი მეგობრისგან, მისი მთავარი და ერთადერთი მეგობრისგან, ეს იყო მისი მთავარი გზავნილის, მთავარი საარჩევნო სტრატეგიის, ამ მისი წინა საარჩევნო პლატფორმის ხერხემლის დაანგრება. იმიტომ რომ ჩვენ ხო რას უყურებთ? ჩვენ უყურებთ სატელევიზიო კლიპებს, რომელსაც ხელისუფლება უშვებს ტელეარხებზე
dar omul istoriei amuză n-a izgiară, l-a izchal sutras. Rvat al izgând mai lobașii, răgat sarat suerga a câte, rat overga a câte, dar şem de giot chită li rat omicne bagans xovor. Aram de la pară câba, imaze, rugurit sudia otzne bade, esi câteba xolme. Sadat, piri kitro tarole bimashi xteba. Opoziția stilops, xeli suple baze, dar n-a xos xalx rugurit sudia. Cun tarole bishet suliia. Cun vikte vitro gos. Asuhis cu ablobiani politicuri zala. Romaliz davdui vart sopel sopel, calac calac, lideri. Politicuri lideri coaliției, majoritarii, im politicuri zale bis liderii biroam le bis coaliției, ce diam la paracop, ce an dat suis programa ze, la paracop, te ești miliardian sau plus mai nou suis programa ze, la paracop, ganat le baze. Ama sobașe, heli supleba dadis, te la paracop, armo sa huit sam haroze, armo sa huit kurdul sam haroze, romos și sturme ce una dava brunat cu ehana, comunism ze, arsulze, ama ze, ce tu in la paracop, vize la paracop. Adamiază romul mat sacartoloși, vinmes iluzie pe arabi s-ar unda conde, si mișe saheb, da, profesor, ce stoma și arabi n-ar unda șevide, si mișe saheb, rasa stai telecamere, vidam, mudmiot, telecrane, vidam, mudmiot, ismes. Mihail Saakashul, da, este reclamă, la paracomenul, greva unda, adamiază romul mat, o trasi scola așa, n-a sacartoloși. Romul mat, uamiravi s-a vadum copu așa, adamiază romelic. O să dărți cele smânzelze. Să cutari jibida, niște bda puls, adzleu da cartul să chem tipos. Și nebulo bistuies. Imam, imisem și nebulo bistuies. Rad xovel o jachșie unda mi-vide. Scolis, savad mxopos. Eclesia bist. Istoria da cultura gada urcina. Să cartul o simt. Xuta sosdat xutmet idzeglit romel să gat gineda. Mihail Saakashvili. Augustos gmiri Mihail Saakashvili. Da, agar gawak zeleb, 7 noiembrie și mokmedi Mihail Saakashvili. Tbilisis kuchebshi, sakhlebis buldozerebit mgrevelishi Mihail Saakashvili, chven zalaparakobsob, chven vart tobe mgrevelebi, magra. Zustat es aris saertashobiso tanamegobrobis gzavnelits. Isini amas ver khedaven, magra mak didi imedi, rom opozitsiuri zalebis gamarjobis shemtkhovashi, es kveqana gaxteba ghirsi Evrokavshiris da NATO-s tsevrobis. Zalyan didi madloba. Madloba didi. Tina Khidasheli pasukhobda mtavar kitkhvas, randomime tsuchi Iago Kachkachishvilitan ertad dabrundebit. Tavar kitkhvas Iago Kachkachishvili upasukhobs, saghamshtobis abat Iago. Obesavmebs. Gushin gamokveqda NDI-s morigi qulebis shedegebi da kidev ertkhel gaxta aktualuri, khval albat upo aktualuri gaxteba, radgan partiuli reitingebi daideba. Tema qulebebis da organizatsiebis sandobis shesakheb. Ori midgoma aris ziritadad me pirada chualiduri ar shemkhvedria. Erti midgoma aris rom NDI aris zalyan avtoritetuli organizatsia, amitom mas unda vendot upirobot, es aris momkhrebis argumenti, aris negativuri midgoma imati mkhridan, vinc ambobs rom veli tviton damakhinjebulia shishis gamo, da aseve imitom rom NDI-s kulevis metodologia principshi sajaro da gamchiroali ar aris, esets aris erti argumenti. Tkven ras pikrobt, an ert mkhareze an meore mkhareze? Me pikrob rom NDI როგორც ორგანიზაცია და ასევე ამ ორგანიზაციის დაკვეთი ჩატარებული კვლევები ტოვებს შესაძლებლობას იმისა, რომ კითხველმა ამ შედეგების წამკითხველმა ან მსმენელმა ან ნებისმიერმა ადამიანმა, ვინც ამ კვლევის შედეგებს გარკვეულ ანალიზს გაუკეთებს, ეღმისეულ ან ზედაპირულ ანალიზს, იპოვოს როგორც სკეპტიციზმის, ასევე ოპტიმიზმის მარცვლები ან ოპტიმიზმის წყარო ამ კვლევებში. როდესაც საქმე ეხება პოლიტიკურ თვალსაზრისით ყველაზე უფრო სენსიტიურ შეკითხვებს, ყველაზე უფრო მგრძნობიარე შეკითხვებს, რაც დაკავშირებულია ამა თუ იმ პოლიტიკური ძალის, პოლიტიკური წონის გამოვლენასთან, აი აქ სკეპტიციზმი მძლავრობს ამ ორჩევლების და მათ შორის ჩემიც, რამდენად ის მეთოდოლოგია, რომელსაც ენდია მიმართავს ამ შემთხვევაში, არ არის ჩემთვის ადეკვატური ინსტრუმენტი იმისთვის, რომ ადამიანთა პოლიტიკური განწყობები, რომელიმე პოლიტიკური ძალის ასარგებლოდ, იქნეს შესაბამისად გამომჟღავნებული. ამის თაობაზე არ არის თქვენ ლაპარაკი, ეს არის მეთოდოლოგიური წუნი, ჩემი აზრით, რომელიც NDI-ს გამოკითხვის ამ ნაწილს ახლავს და რამდენად ჩემთვის ცნობილია, NDI-ს არ შეუცვლია თავისი
metodologia, am imartulebit am tulsadrisit da is klav ghiat zustadrogoria mati gamotkhis talian mishpelovan rameebi vitsi talian detalurat samzareulo ar vitsi magram is rats vitsi esit mazlevs saputzols imistvis da ai magalitat is rats arertkhel ar michniot sartsmnot is rats arertkhel mitkoms aem natsilshi rodetsats respondents ghiat usvam shekitkhvas mis da ucharms khars mamavals a parlamento archevnebshi is Asta e ria de gulțpelat, hvela și mthovași, ar pasul hop, sagutari, politicuri simpatii și zahepa, ca să prolog, gulis hop, opoziția lui Amurceos, ghide o predau concret, gulis hop, Amurceos, romeliț, cartul lui Ocenovic, hardam ce de-a tum, ca mema e cvelu de bica, ca tu ne ca hual, politicul rating, ebis, gama cu care ne bis dros, mema e cvelu de birom, cartul lui Ocenovic, politicul rizona, ik nebam nici nelovnat gazardili, NDSC, ne gama cu care pe înședa rebit, dar mai picro pro amas hals utrop. Supirole scholisa, Israelul, Sinamdul, Romeșit, Schaurop, Trodesat, Amomčeblebna, opozitorul, Gantrobil, Amomčeblebna, Realul, Dainahet, Kartul, Jotnebis, Dala, Igrdnes, Skotis, Pasuhus, Gebloba, Rasat, Kartul, Jotneba, Amomčeblebis, Cinașek, Israelops, Mat, Isini Šehodnen, Kartul, Jotnebis, lider, Kartul, Jotnebis, Armad Genleps, Sakuta Rezuepši, tu și Leba, Sait Kaš, Sakutar Sivceši, Sakutar Pirispir dialogši, da še seba mislat me velo debiro, mati Sivtchile, mati Šiši, realuri, an virtualuri, am politikuri zalis Mimart, Mhadda Jerasan, dacă aș repeti, nu aș fi repetit, aș fi repetit, aș fi repetit, aș Cușindele și de gebi colevis radgan, nu aiert, ert colaze iset, șekit hoasmui, un magali, trombis garșemot, s-a trădat zalian de diajiotaji. Sau barie, șekit hoase, daucere în tuaram, harz gamukit hulebi, cuci sa protesto acție, biscem, bizine, Ioan Șulis, moțodebas. Mindar mraval mkhiv gavarchiot es shekitva tavisi pasukhit, magram am shemtkhovashi visaubrot 62% ambobs rom ar daucers mkhars. Rasnișneau se, rom, mi-am samus dauri procente, mi-am samus hardam ceria. Arar, es. Șeki tu și narzi, calke, vila, parake, ta ucili, bătim, tu roi, es calke problema. Citra, es harcer, ce-am tu și arnișneau se, mi-am rom, es samus dauri procente, ari, herzplebs, hardam ceria, in toro, bidina Ivanișului, retorica, s-a tot misii. Politicul retorică a spus hop, misii Mosula, cartul politicul Silce și cartul politicul Sinandul și a făcut Ilia Imitrom, Isararia, scot radicalul Radgans, obil revoluțiul Rizala, Ramet, Is Arcevnebis, Gzit, Stilos, Helis, Plebis, Aslas. Amitom, ai am politicul retoric, Sparkleb și Spasul Hirat, Cuen, cât mi-i vedet, de logicul Radgoceoneba, Tumce, Hamem, Smis, Romaxel, Babin, Meșeme, Pasul Hos, Rodesat, cartul Lesneba, Ucăit, Hebs, Lapara, post să arcem în situația zi, arcem nebizga albă bișe întrăvă și tumță ai am... Tumță mandat să acum au apiu agzaunil sau bari Conda bizine Ivan Șus, imazerom, manșelba, gamui, conus, halhi, mistuisom, dai tualos, realura, drahme, bisum, plobelia. Magram, ak, kitoaș sau barieri, sa protestu acție, zedai, sa idan, ca cine eschitoa, mas propagandist ulicki, uco, discuși. Și citra și asa, anu, ak, ce mi-a zrit, ce kitoare, arastorat, dasmul, imtoro, scot asit moțodoiba, bizine Ivan Șulis, gzaunil și amorciole bismimart. Are kitheba, ar chance. Acum s-a hotărât gamotoebuli, zalen mișmelovani fragmenti, tu șele baset cu asta, am șe kithoși, ar ce unebis gahal bebi șem tohoși, aia e fragmente gamotoebuli, არჩევნების გაყალბების მომენტი, აი ამ შეკითხვაში რომ ყოფილიყო ეს ასე ვთქვათ ექსპლიციტურად გამჟღავნებული, მაშინ რასაკვირველია ვთქვათ მიღებული პროცენტი იქნებოდა გაცილებით დაბალი, ანუ
Magali ikne boda, imis procenti, vinc, harda ucerda sa protestant. Magra, mak, namdeni mek itkhoa micheva. Magali tatis rom, tu erti, tu koalitsis lideris misamarti taris aseti shekitkhoa dasmuli, ratom araris aseti ve shekitkhoa, sva lideretan mimartebashi, imtorom, sva partie bits khomarian, kulevis sagan. Nu, amshot khosh, eleba esimi taixsnas rom, es ar tavari opozitsiur zala romelit, tsko dziritadis apirtsonia, khelisuplebis, da masa aks realuri shansi. Chiar și pleba asta artva zala pleba nișnulvan dozi ta iama zela paragi tuar aigos chiar și zala pleba s-a dat vebiara am de nat cat accent izgake teba cartulot ne bazi am şant xoşii loi curat meciune. Akidenga omniare așa o miște băi de urtic itxa ram nișnulvac tu itun itxuis formulire baz sociologiuri colevis drosan uram de nat chestad lebelia. Itchuit manipulireba, tu amis survili. Asta cu rolia, și asta le belie. Asta cu rolia, și asta le belie. Asta cu rolia, și asta le belie. Asta are asta cot. Itchuari și adganis tehnologii, zare nișnova națili. Nebismier în culevari, unde așa e cadus imas, nu itchuara ce liba neutralura te cos dasmuli, dar itchuam tavis tavat ara, es itchua ara ris neutralura tasmuli, es itchua respondent ubizgeps. Și asta pa mi-si pasuhez gan. Anu, am kitxoashi ragatsneret, uke devs am omrchevelta marginalizatsiis da stigmatizatsiis shesazlebloba, rom isini arian radikalizatsiis movlenata revolutsiuri gzit ganvitarebis da, shesapamisat kveqanashi vitarebis arebis momkhre. Da tsxadi am stigmis mikereba respondents am omrchevels arsurs, arunda, și să spunem să-ți amaze, să le îmbunebri, cu reacția, am șahane. Să-i chide ortul în Europa, acrom copilico, și să-i gamazli rebeli factorii, ce-a debul lor, ce-a arceune, bizgagal, beba, anu, sa protestul acții, gama neutralebeli, sa protestul gamosulebis, gama neutralebeli, rocopilico, arceune, bizgagal, bebis molodini, am șahane, hoși, e zbma, amor, factor și oris, i knebada upro. Camartlebuli, logicuri, deci am să-ți dau aici nepotul pro neutralul recean albeb. Mă e ca o dată, gardam în taurebia, neftuirom, așa numit NDA, iscamu, că tu vezi, is nacili, romelic, politicul zalta ratings, staulops, scepticism, s-a putut să-i zile, atunci s-a rasul, am gamu, că tu vezi, arsebops, politicul ritual s-a trezit, n-a glebat, grznobi, are și aici, tu vezi, romelta ședegebs, cioen, da, vendot, romelta ședegebi, obiectul vitare basa asa cu roli asa cu roli asa cu roli asa cu roli am tot ce am tis miu rebelia scot NDA is gamuk itxui shede gebze karpo uli kritikis sapasu hot asete argumentația rog imara tu am națils atkot aruț hadept în dobas an am națils acredite prato endobit scho națils ras cu roli teme bzga acinia politicurat grznobiari a scho da scho tema ta politicurat nacle bana aram grznobiari și agit hopsi respondente psara araut aranair motivația de sinarari aranairat provocirebuli da paron tavianki tumca ce între schorul politicurat zalian grznobiari care muște și să vă mset cleo bistor disnațile imsa hurup scoze din interes s-a dat politicul teme bzea sau barda politicul șechit hobia, dar certă trevandeli uitare bidanga om din are rodesat polarizația politica și sta sa zoga doi băștari, sa heze da masa iere pscoela. Ramdena de șesat lebelia optimalura de obiecturi colegi ceatareba. Arian skeptico se vin sam bobstrom, certă da arari sa ciro colegi aset uitare bași. Arian iseti adamianebi, romlebis pikrobenu, pirikis, sored aset uitare bași, sa ciro colegi ceatareba. Tkueni rogor profesionali sa zri rogoria. Șesadle belia, rumceat ardes, obiecturi culevat, trei sacartoloși. Ca o donecă, mă dă să-mi tocmai am și tocmai și obiectul culevas, anu meținerul culevas, sociologul gamokitos, cirdeba, sociologul gamokitos, obiectul meținerului sociologul gamokitos, sociologul gamokitos, moitos, tavisupal respondens, moitos, tavisupal actors, politicul culevas, culevas, am șant hoaș. Dar tu respondenti, anu, camu cât xobiș mă nățile, ziri tădi actori, iar de tău supali. Am șant xobiș, culevis, scot, șede gebi, camu cât xobiș, șede gebi, gebe aici vis xobiș. Echla, tu am tălsat resi, ce uchedat? Nebismieri culevit companie, romelit sociologul, camu cât xobiș, ce a darebs,
politicul temaze, maximalurat unde șeiețados, rom politicul atunci nu obi are șechit hobby, respondenta anonimurobis maximaluri dați chat artes. Ai, bătcot, erterti ce mi ascuța o dure, india ismi mart, gomaropsi mașii, rom respondenta anonimuroba maximalurat dați ulei are, da, sacrule, gamoca nebule, anonimurobis mișnolovani. Da, hoțeli metodologii, șemtroși, șesazlebele, obiecturi, suratis mihreba. Mie am istat o bază, are tălgamit schadebie, da, hoț principul la doua schadeb, romrasa corolie, da, sașo obiți domnule bispar glepși, nagram maiți, șesazlebele, obiecturi, suratis mihreba, im șemtroși tu, colevis hoela segmenti, ikneba, profesiuri standardebis. Magram, ai să te culegi rad stardeba, trebuie să-ți cu ecneba, ar ce nebam de țalin, s-o tahim teatret, cu neazit politicul, adra rog să-ți rulebs. An rogul, ertim hriu, rogul zemok medep, s-a zogat doi baze, meorem hriu, rașici erdeba, dar ești tu si ecneba, ne-a zis. Sartot, m-am dat ghitrat, ca o doamne, ca o gamukit hobi, da gamukit hobi, șede gebi, scot amum pcevel ta, interesis centrșia, scot interesis. Că zirita dorbita ze gadis, imitorul Adamienes hot sa intercept arituara mati rogorț concretul Adamiane bis esatuis poziția sa zogadoe bastan adecvatură, sa zogadoe bis gantro bastan adecvatură. Tu isari aset cot isminț tapirispire bulia zirita sa zogadoe brivastan. Adamienes hot sa intercept misi adgilia, scot sociumși, dar misi poziții, mi martebis, gansas, vreau să vadă mie anebis poziții asta. Și să spun, să te interesezi, ar dalim bune vrei. Am denat, mă holod am interesis, tundat, mă holod am interesis, gamuac, leobicat, are baut rebel. Tanat, hadul bașul a viconiot, isrom, gamuac, it hobby, aram holod. Achtens, ascult, am obținut azi gămuș, nu e băsărbet. Achtens am obținut azi formule băsăzgar bolțilat. Anu, roțat adamiani, xteba magalitate opoziției gând obiile adamiani xteba romis. Arari să cutare opoziției gând obiile marto. Da, mis naieri bevria. Magalitate formule băsăzgar bolțilat. Arar să curule, ki. Amitom ar didi mnișnolova gamokitxobs. Mașino, ძალიან მნიშვნელოვანი არო პატიოსნა ჩატარებული გამოკითხები ძალიან რო გამოკითხები ჩატარდეს მაქსიმალური ობიექტურობით და პატიოსნებით, იმიტომ რომ ის ადამიანებს საკუთარ ადგილს უძებნის, ასე ვთქვათ, იმ სტრუქტურაში, რომელიც საზოგადოებას გააჩნია და უმყარებს ამ ადგილს ამ სტრუქტურაში. როდესაც მე ვხვდები ოპოზიციურად განწყობილი ან ხელისუფლების სასარგებლოდ განწყობილი, რომ ჩემნაირი ბევრია, ამ შემთხვევაში მე ჩემი პოზიცია მიმყარდება. ან როდესაც ვხვდები, რომ ჩემნაირი ბევრი არ არის, რაღაცა შეიცვალა დომინანტურ განწყობებში, მე შესაძლოა ჩემ თავს კითხვის ნიშანი დაუსვა და ჩემი საკუთარი პოზიცია გადავაფასო. ასე რომ ეს გამოკითხვები და მათ შედეგები ეს არის გარკვეულწილად კარგი გაგები, თოღონ მანიპულირების საშუალება, იმიტომ რომ ის ადამიანს აძლევს თვითრეფლექსიის და საკუთარი პოზიციის კრიტიკული შეჯერების ან კრიტიკული გადახედვის შესაძლებლობას. როგორც თქვით, ხვალ გამოქვეყნება პარტიული რეიტინგები ცენდიაის მიერ. Akamde, ეს არის მეორე გამოკითხვა, როდესაც ჩვენ უშუალოდ ორგანიზაციისგან ვიგებთ პარტიული გამოკითხვის შედეგებს. ამას უნდა მივესალმო ნამდვილად. Akamde NDI ამაზე ამბობდა უარს. Და ამბობდა უარს იმ მოტივით, რომ ინტერპრეტირება მოხდებაო, ჩვენ რომ გავამჟღავნოთ პარტიული რეიტინგებიო, თუმცა მე მგონი პირიქით ხდებოდა, თქვენ როგორ ფიქრობთ? რა ეს ან რა იყო მათი მოტივაცია, როდესაც არ აქვეყნებდნენ პარტიული? Ну, აი ის იყო რას თქვენ ბძანეთ, რომ მათ არ უნდოდათ, რომ ეს შედეგები გამხდარიყო საზოგადოებაში სხვადასხვა ჯგუფებს შორის კონფრონტაციის საფუძველი, თუმცა ეს იყო სრულიად უნიადაგო, იმიტომ რომ შედეგები მეორე დღესვე კი არა, რამოდენიმე საათის შემდეგ მათი პრეზენტაციიდან იყო ცნობილი, ასე რომ სრულიად უპერსპექტივო იყო შედეგების დამალვის ასკოთ მცდელობა. უამრავი კრიტიკა ისმოდა ამ თვალსაზრისით ენდიაის მიმართ და ჩემთვის ძალიან ასკოთ მნიშვნელოვანი ეს აყურადღებოა, რომ ენდიაიმ გაითვალისწინა ეს კრიტიკა და ის ასკოთ უკვე აქვეყნებს ასაჯაროებს საკუთარ გამოკითხვის შედეგებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი. Ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ თქვენ. იაგო კაჭკაჭიშვილი პასუხობდა მთავარ კითხვას გადაცემაში რეკლამის დროს. რეკლამის შემდეგ კახა კახიშვილთან ერთად დაბრუნდებით. Ახა კახიშვილი უპასუხებს მთავარ კითხვას საღამოშვიდობის საბადო კახა. საღამოშვიდობის მიესალმები ტელემაყურებელს. ხმის მიცემა საზღვარგარეთ არის ის
problema, romzet sau brobs opoziția, romzet sau brobi narasam taurububi, amișe saheb, tip corpustan, isaubra, cartul moloc, nebam, rogocert, zalion mișnuan, sakit, zaimistui, rom, ariare buli, osert, dar ce nu bișe de gebi. Pirul rikșit, trama intercepts, ra procent e șeidzleba, da i cargos hmebis, tu ke emigrant, bivershedzleben, srupa somnat miron, monetile barce, nu bișe, tahmis, mi se mi se proces. Tel Europis cu ecnepsi ruseci, ce nu-i tanamemulebi, zalim, tidirau denubitariam, imizgamorum, agdime socialuri pirobebia, da, ta vidroze, ca vidneru, ravine, recam sa curișe onda, arcinu nojahida, miliarde na hevari, romelic, kadaric huliam, holodam cels, schodasco cu ecnebi, da, sa cartuloși, zustati mazmi utitepsi rom, eshalhi inahos, sa cartuloși ojahepsi, da, tidirau denuba, da, meta hoid, miliarde na hevari, araris, patara tam caromelic, ce sa zlebelia, sama smata sa mada mi-a nemagat moric, ho sa cartuloși. A când a găsit arme, eu credeau că mi-au spus oficialul monacii, am încercat să cumpărăm sebos, ma gram bune privieti de răudino. Tu vii să obrați milioane, zgâmoți să dați procente, am obținut. Es, iho, argat, ca analize boli, gădat cu tele băcheli, suplimente scurite, ca așa o talbă trădesat. Aradros argaxene biet, es problema aradros argaxene biet, dublire boli, am obținut problema. Ușin să găreu să cumpătă ministrul moartgelim, gănat scădarom, ce înamitom găvam cățlatu. Să consulul agrit scuze, registrații este sebe vine aiden, problema e cu dublire bolii am ceva. Că tu să cutari pira do bismut om bista, să cutari pasporti să argire ot. Mașin romel dublire bazia sau bari mor. Amasat rom tau idava ne bot. Pact obriuat, erti scuriv nahes ca actiure ba, ce ni tânăm o calakebis romle bicim copie bian sa zgorgareta, ubrolt ce ni tânăm o calu daiți pe serverit, cum internetit. Registrația sa consulul agrit scuze. Odată Cada toales, ramzeni, da, mi-am zis, ar ce nu și monotelul vesmi, le-am zis, bune, brivi, ah, analizit, marti, vat, mi-i vide, mi-i dați cu ramzeni, sunt Matija Murceveli, iar, sunt Mitro Adamiani, domelit, a când am dit puls, gada, Schengen, viza și iată, trien și de gava, sad mi-e dar ceva, imi tonu gamu, cu ebos, sa cutari ogeh, dam zime socialuri, pirobe, bizgamu, ako era peri vergamona, ha, ver, serti sam sa huri verișova, da, izule buligahta, a ego procent ani vale, vide, tasuli, ko sa zgorgare, trom, raga, sa pa, da, zaliam, sire, helpas. Miros opoziția urat gând scobil mamur ce uma, kenchis crisi monatile oba. Da martivat ertma ministrima concretul urat gadat cu ite erdresrom, ai ase cam vortvas, ce este anamokalakeps actiuri se arce nu pleba. Aha, ce am de ucă s-a ciroa, s-a rudgino, s-a consolidat se bulebas, mucmoba, romeli s-a dat stureps, imi s-a mărț romel cu canașit cenț horus. Bune privie, hlale, are legalul atum copa de mine, s-a iesat tipis documente, vei recneba, da, are recneba. Mi-a ores hriu. Magram, ce ni Constituția garantie emisierom, oilas.
18 წლის ასაკიდან აქვს როგორც აქტიური, ისე პასიური საარჩევნო უფლება. აქედან გამომდინარე, კანონმდებელი ამ შემთხვევაში არ წვითობს. Აი, საზღვარგარეთ გასულ ამომრჩეველს არ აქვს აქტიური საარჩევნო უფლება და საქართველოში მცხოვრებს აქვს. Არის ქვეყნები, სადაც საზღვარგარეთ ვინც გადის, კარგავს მის უფლებას, მაგრამ ჩვენთან ღმერთის წყალობით ეს დაშვებულია და გარანტირებულია საქართველოს კონსტიტუციით. მეტიც, თუმცა გუშინ არასამთავრობოთა ერთი ნაწილი აცხადებდა, რომ კანონი არ უმაგრებს ზურგსო იმას, რომ არალეგალურად წასულებმა მიიღონ მონაწილეობა არჩევნებში. მე ვფიქრობ, რომ რაღაც ტექნიკურად არასწორეთ იყო შეკითხვა გაგებული და შეიძლება ამიტომ იყო გაკეთებული ასეთი კომენტარი, იმიტომ რომ ისინი საუბრობდნენ ორშაბათის დღის გადატანასთან დაკავშირებით და არასაერთოდ მონაწილეობასთან დაკავშირებით. ამასაც განმარტო. Ახლა გამომდინარე, ბუნებრივია, რომ უბრალოდ კონსტიტუცია არის გარანტი, მეორე მხრივ საარჩევნო კოდექსი, რომელიც მოქმედებს ჩვენთან, მოქმედებს ყველა საქართველოს მოქალაქეზე. ანუ ახლა ჩვენ თვით კანონმდებლობა ხო არ მოქმედებს გაყოფილად, მოქმედებს მხოლოდ იმ საქართველოს მოქალაქეებზე, რომლებიც არიან საქართველოში და არ მოქმედებს იმათზე, ვინც რომლებიც არიან საქართველოს მოქალაქეები და არიან საზღვარგარეთ. ბუნებრივია, ეს ასე არ არის, იმიტომ რომ კანონმდებლობა მოქმედებს ყველა მოქალაქეს. საარჩევნო კოდექსში წერია, რომ ეს კოდექსი არის გარანტია, რომ ყველანაირად უზრუნველყოფილი იქნება საარჩევნო პროცედურები ყველა მოქალაქისთვის. მეექვსე მუხში განურჩევლად აბსოლუტურად პირველ მუხში წერია, რომ საარჩევნო კოდექსი უზრუნველყოფს წესებს, გარანტიებს არჩევნებში მონაწილეობის პირებს. არღვევს კანონს. არღვევს, რა თქმა უნდა, და აქედან გამომდინარე, ხო, მეექვსე მუხში საარჩევნო კოდექსის პირდაპირ არის ჩანაწერი, რომ არჩევნების დღე მართალია შეიძლება დაინიშნოს ნებისმიერ კვირის ნებისმიერ დღეს, მაგრამ უნდა იყოს უქმე დღე. ახლა როდესაც საუბარია, რომ არჩევნების დღე არ წერია საქართველოში არჩევნების დღე და არჩევნების დღე, ეს ნიშნავს, რომ საზღვარგარეთ გახსნის არჩევნო უბნები ექვემდებარებიან ამ კანონს, ვინაიდან ეს უბნები იხსნება ამ კანონის საფუძვლებით. ვინაიდან საარჩევნო საქართველოს საარჩევნო კოდექსის საფუძვლებით იხსნება საზღვარგარეთ უბნები, ბუნებრივია, რომ საარჩევნო კოდექსის ადმინისტრაცია ატარებს იქ არჩევნებს და ყველა მთელი რეგულაციები ვრცელდება. ვინაიდან კანონმდებელი განსაზღვრავს, რომ არჩევნების დღე გარდა პრეზიდენტის არჩევნებისა უნდა იყოს, შეიძლება დაინიშნოს ნებისმიერ დღეს, მაგრამ უნდა გამოცხადდეს უქმე დღე, ესე იგი უქმე დღე უნდა გამოცხადდეს ყველა ამომრჩევლისთვის, ყველა დისკრიმინაცია ხდება, შეგიძლიათ სასახათო. კანონდარღვევა ხდება, არა მხოლოდ დისკრიმინაცია, იმიტომ რომ როდესაც კოდექსში წერია, რომ უქმე დღე, ეს იმიტომ არის უქმე დღე, რომ ყველა მივიღოთ არჩევნებში მონაწილეობა და სამსახურმა ხელი არ შეგვიშალოს. არ წერია, რომ საქართველოში უნდა იყოს უქმე დღე. წერია, რომ არჩევნების დღე არის უქმე. და იქ, სადაც წარდება კენჭისყრის დღის პროცედურები, აი იქ უნდა იყოს უქმე დღე. ეხლა ცენტრალური საარჩევნო კომისია გვეუბნება, რომ ჩვენ რა ვქნათო, პრეზიდენტმა დანიშნა. კონდა თუ არ ვწდები მათთან შეხება. რა ვქნათო, ეხლა პრეზიდენტმა დანიშნაო და ჩვენ რა ვქნათო, ეხლა რომ ორშაბათი დღე არის. არა, ამ ელემენტარულია. ზუსტად აი ამ პრობლემების გამო იქვე განსაზღვრა კანონმდებელმა საარჩევნო კოდექსის მე-14 მუხლის პირველი პუნქტის გქვე პუნქტში და მე-14 მუხლის მესამე პუნქტში, რომ ასეთი ტიპის რაღაც შეუსაბამობის შემთხვევაში ცენტრალური საარჩევნო კომისია უფლებამოსილია დადგენილებით განსაზღვროს ვადები და პირდაპირ წერია კენჭისყრის პროცედურების და ამის პრეცედენტი ჩვენ ვიხილეთ, როდესაც ავღანეთში ჩვენი ჯარისკაცებისთვის სულ სხვა თარიღი განისაზღვრა. ანუ ბუნებრივია, კანონი იძლევა იმის საშუალებას, რომ სხვა დღეს დაინიშნოს საარჩევნო მიგრანტები ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, უნდა მომზადდეს დადგენილების პროექტი ვადის განსაზღვრის თაობაზე, საზღვარგარეთ გახსნილ უბნებს ვადის განსაზღვრის თარიღის განსაზღვრის თაობაზე, ხოლო მეორეა უკვე დაუჭერს თუ არა ცენტრალური საარჩევნო კომისიის წევრები ამ დადგენილებას ხარს, ვინაიდან დადგენილების მიღებას სჭირდება ცესკოს წევრების 2/13-ის თანხმობა. კარგია, არ დაუჭირონ ხარი, ყოველ შემთხვევაში ჩვენ თანამოქალაქეებს ჩვენ ყველას გვეცოდინება კონკრეტულად რომელმა წევრებმა არ მისცეს საშუალება ბატონ მინისტრთან ერთად, საგარეო საქმეთა მინისტრთან ერთად ჩვენს თანამოქალაქეებს არჩევნებში მონაწილეობის უფლება. ასე რომ CSK-დან აპელირება იმაზე, რომ ჩვენ რა ვქნათ, აქვთ საფუძველი და საშუალებაც რა ვქნა. ახლა უბრალოდ სასწორია, რომელი ურჩევნია ცენტრალურ საარჩევნო კომისიას დაექვემდებაროს პოლიტიკურ ნებას, თუ ამდენ ადამიანს დაუბრუნოს ის გარანტირებული კონსტიტუციურად აქტიური საარჩევნო უფლება, რომელიც უნდა კონდეს ნებისმიერ ადამიანს. ამაზე საუბარი, მაგრამ ახლა მოდით გავაგრძელოთ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე, რომელიც შეეხება საკონსულო აღრიცხვას. ხედავთ, რომ არაერთი განცხადება გაკეთდა ბოლო დროების განმავლობაში საგარეო საქმეთა სამინისტროსთან. ყველა საუბრობს იმაზე, რომ საკონსულო აღრიცხვაზე თუ ვერ იდგები, არჩევნებში მონაწილეობას ვერ მიიღებ. საარჩევნო კოდექსის 32 მუხლი განსაზღვრავს, ვინ და რა წესით უნდა იყოს შეყვანილი სპეციაში.
წერია რომ საზღვარგარეთ გახსნილ უბნებზე არჩევნებში ამურჩეველი მონაწილეობს იმ შემთხვევაში თუ არის საკონსულო აღრიცხვაზე, მაგრამ იქვე წერია რომ ასევე მონაწილეობს ის ამომრჩეველიც, რომელიც არ არის საკონსულო აღრიცხვაზე, მაგრამ კენჭისყრის დღემდე არაუგიანეს 21 დღისა მივა საკონსულო დაწესებულებაში და მოსთხოვს რომ ჩასვან სპეციალურ სიაში. ასეთ შემთხვევაში საკონსულო დაწესებულების ხელმძღვანელი ან უბნის თავმჯდომარე, საზღვარგარეთ გახსნილ უბნის თავმჯდომარე, არა აქვს უფლება რომ მოსთხოვოს ჩვენს თანამოქალაქეს ცნობა საცხოვრებელი ადგილიდან ან საბუთი. საკმარისია მიტანილი იქნეს მხოლოდ საქართველოს პასპორტი, დაიწეროს განცხადება, რომ მას სურს კონკრეტულად ამ არჩევნებისთვის იყოს იმ ქვეყნის უბნის სპეციაში, რომელსაც აპირებს მონაწილეობას კენჭისყრაში მონაწილეობის მიღებას და არანაირად საკონსულო აღრიცხვაზე დაყენება მას არ აქვს. გასაგებია, ეს საკანონმდებლო ნიუანსებით გასაგებია, მაგრამ საუბარი არის, არა, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ თქვენ ამბობთ, რომ კანონი საშუალებას იძლევა, მაგრამ არ არსებობს პოლიტიკური ნება. არა. ამ შემთხვევაში მე ვიძახდი, არ არსებობს პოლიტიკური ნება თარიღის გადატანასთან დაკავშირებით, მაგრამ როდესაც საუბრობთ უკვე არჩევნებში მონაწილეობასთან დაკავშირებით, ხო არიან ესეთი ამოჩვევლები, რომლებიც ოშობათაც იმიგრანტებისთვის შეფერხებების შექმნასთან დაკავშირებით, დაკავშირებულ პოლიტიკურ ნებაზე. რა გამოსავალი აქვს ოპოზიციას, რა გამოსავალი აქვს არასამთავრობოებს იმისთვის, რომ თუნდაც ოდნავ გააუმჯობესო ვითარება, მით უმეტეს თქვენ თვითონ ამბობთ, რომ საკმაოდ დიდი პროცენტია ხმების საზღვარგარეთ გასული. თუ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას სურს, რომ მის მიმართ კითხვის ნიშნები ყოველდღიურად არმატულობდეს, მაშინ რაღაც გადაწყვეტილება უნდა მიიღოს და ძალიან მარტივი გადაწყვეტილება 2/3-ით ჭირდება კომისიის წევრების ამ შემთხვევაში დადგენილების მიღებისთვის. მაგრამ მეორეა, როდესაც საუბრობთ ჩვენ აი ამ ჩვენი თანამოქალაქეების არჩევნებში მონაწილეობის პროცედურებზე. ვინაიდან არჩევნებში მონაწილეობას ვერ მიიღებ, თუ არ ხარ სპეციალურ სიაში კონკრეტულად იმ უბანზე, იმ ქვეყანაში, სადაც აპირებ ხმის მიცემას. ასეთ შემთხვევაში ერთის ხრივ საუბრობენ, რომ აი საკონსულო აღრიცხვაზე ვერ დადგები, იმიტომ რომ ვერ წარმოადგენს ნომერს, მაგრამ იქვე იმაზე არ საუბრობენ, რომ კანონმდებელმა დაუშვა, რომ საკონსულო აღრიცხვის გარეშე შეგიძლია არჩევნებში მონაწილეობის მიღება და საკმარისია უბრალოდ პასპორტი მიიტანო, არ ჭირდება ის მეორე დოკუმენტი, რომელსაც ვაშაძე ითხოვს და უთხრა რომ ჩავსვით სპეციაში. მე მესმის, რომ ძალიან ბევრი საკონსულო დაწესებულების თანამშრომელი საზღვარგარეთ გახსნილ უბნებზე ეტყვიან, რომ იცით რა, ჩვენ ვერა ეცნობა მოგვიტან, აი კონკრეტული ესეთ ფაქტზე მოსთხოვონ ამ წერილობითი უარი, ან ჩაიწერონ მათი ლაპარაკები, ჩვეულებრივად ახლა თუ შინაგან საქმეთა სამინისტროს. იმედია გვისმენენ ემიგრანტები და ჩაიწერონ მათი ეს უარები, რომ არ ჩახსოვს სიაში. რაც უფრო მეტი ასეთი მასალა იქნება, მით უფრო ადვილი იქნება საერთაშორისო ორგანიზაციებთან საუბარი, აი ესეთ ფაქტობრივად აქტიური საარჩევნო უფლების მოპარვას. იმიტომ რომ ამდენი თანამოქალა ეხლა რას აძლევს საქართველოს კონსტიტუცია, რა გარანტია გვაქვს საერთოდ ჩვენ ბოლო პერიოდში? და ერთი ეს აქტიური საარჩევნო უფლება გვაქვს ეხლა, ასეც არ შეიძლება რომ ეს აქტიური საარჩევნო უფლება იყოს, მაგრამ აქ ძალიან მნიშვნელოვანია, ამაზე არ ხდება, თუ ატყობთ რომ არ ხდება ყოველდღიურად ამაზე საუბარი, რომ კი ბატონო, ნუ დადგები საკონსულო აღრიცხვაზე, ხო, ყველა აკრიტიკებს საგარეო საქმეთა სამინისტროს. საგარეო საქმეთა სამინისტროდან არ ყოფილა ასეთი განცხადება, რომ კარგი, რას გვერჩით, რას გვაკრიტიკებთ, ნუ დადგები საკონსულო აღრიცხვაზე, წადით და სპეციაში შედით. უამ არ საუბრობენ, იმიტომ რომ ვადა არის 10 სექტემბრამდე. 10 სექტემბრის შემდეგ, როდესაც დაიწყებენ საუბარს, რომ აი ჩვენმა თავრობამ არ მოგცა ჩვენ საშუალება არჩევნებში, იტყვიან რომ კოდექსში განსაზღვრული იყო, რომ 10 რიცხვამდე თქვენ შეგეძლოთ ამ საკონსულო აღრიცხვის გარეშეც რეგისტრაციაზე და რეგისტრაციის გატარება, რატომ არ გაატარეთ? გასაგებია, სამწუხაროდ ბევრი რამ ამიტომ ჩვენ ვითხოვთ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, ასევე ვითხოვთ იმას, რომ ეს ვადა გადაწეული იქნას 5 დღით მაინც და 15 სექტემბრამდე მაინც გაგრძელდეს აი ამ სპეციაში რეგისტრაციის. იმისთვის რომ არ იყვნენ ჩვენი თანამოქალაქეები კარგად ინფორმირებულები და ვადა ეხლა სულ დარჩა 3 დღე და 5 დღესაც თუ დაამატებს ცენტრალურ საარჩევნო კომისია ისი საშუალებაც აქ ნამდვილად, ან მეტი ადამიანი მიიღებს არჩევნებში. თავარი კითხვა ბატონო კახა, აი ამ პრობლემიდან გამომდინარე, როგორ ფიქრობთ, თუ არ მისცემს სახელმწიფო საშუალებას სხვა ქვეყნებში მცხოვრებ ქართველებს მიიღონ სრულფასოვნად მონაწილეობა საარჩევნო პროცესში, რამდენად დააყენებს ეს კითხვის ნიშნის ქვეშ არჩევნების შედეგს, თუ ამის დამტკიცება მოხერხ ხდება, რომ მათ ხელოვნურად შეუქმნეს ბარიერები? არა მხოლოდ არჩევნების შედეგებს დააყენებს კითხვის ნიშნის ქვეშ, არამედ თითოეული ამ ადამიანის, რომელმაც მიიღო ეს გადაწყვეტილება, საბოლოო პასუხისმგებლობის საკითხზე დასვავს,
ეს იქნება 5 წლის შემდეგ, ეს იქნება 10 წლის შემდეგ, მაგრამ ასეთ გადაწყვეტილებებზე, როდესაც ათასობით ადამიანს ართმევ ერთს, რასაც ისედაც სხვა არაფერს არ აძლევ, სამსახურს არ აძლევ, პენსიას არ აძლევ, ხელფას არ აძლევ და ერთი აქტიური საარჩევნო უფლება კი იმასაც რომ წაართმევ, ამაზე აუცილებლად ეს ადამიანები აგებენ პასუხს. დღეს ხვალე ზეგ იქნება, მაგრამ ეს აუცილებლად იქნება და არჩევნების ლეგიტიმაციაზე როგორ შეიძლება ვისაუბროთ 30% საარჩევნო ხმის მიცემის საშუალებას. ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ თქვენ. კახა კახიშვილი პასუხობდა მთავარ კითხვას, მე ხვალამდე გემშვიდობებით გმადლობ რომ გვიყურებთ.